მივიწყებული თვითმფრინავები, ჩაძირული გემები, მიწისქვეშა ქალაქები და უძველესი არტეფაქტები. ეს სიმსიის არასრული ჩამონათვალია, რასაც ადამიანები ყოველდღიურად პოულობენ. ამ ეპიზოდში იმ ყველაზე წარმოუდგენელ აღმოჩენებს გაჩვენებთ, რომლებიც ნამდვილად გაგაოცებთ. სახალინზე მდებარე ტყის სიღრმეში დიდი ხნის წინ მივიწყებულ აეროდრომს ნახავთ. უკვე მრავალი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ამ ადგილიდან უკანასკნელი თვითმფრინავი აფრინდა. ერთ-ერთ ანგარში საბჭოთა კავშირის გამანადგურებელი დგას. როდესაც აეროდრომიდან თვითმფრინავები გაჰყავდათ, აღმოჩნდა, რომ გამანადგურებელი ზედმეტად მძიმე იყო. ამიტომაც ის ანგარში სამუდამოდ დარჩა. ერთ დღეს ტყეში მეგობრების მორიგი გასეირნება მოულოდნელად ნამდვილ თავგადასავლად გადაიქცა. დასავლეთ ინგლისის მაცხოვრებლებმა გამოქვაბულში შესასვლელი დაინახეს და მისი შესწავლა გადაწყვიტეს. მალევე მათ მიწისქვეშ წარმოუდგენელი რამ აღმოაჩინეს. Wow. I mean, it's hard to have secret meetings here. I don't know what they would have been doing here. But no, this is the end of... მოჩუქურთმებული თაღები და შთამბეჭდავის ასანთლეები ვიღაცას დიდი ხნის წინ შეექმნა. And then it's got the side. What would have been in there? სავარაუდოა, რომ ამ ადგილას სხვადასხვა რიტუალები ტარდებოდა. What's legit or not? That all is. Yeah, that all is, but I mean, there could have been something written, but it's all hidden now. They've ruined it. What have we done? სამწუხაროდ დღეისათვის გამოქვაბულის შესასვლელი დახურულია. ის კერძო ტერიტორიაზე მდებარეობს. მის მფლობელებს კი ეშინიათ, რომ უცხო ადამიანები გამოქვაბულს დააზიანებენ. წინა ადამიანების მსგავსად, საიდუმლო კომპლექსში შესასვლელი ამ ადამიანებმაც აღმოაჩინეს. Это верши. Кокарды тут есть, слушай, шапки. Это что, да, тебе? А что у нас здесь? А здесь у нас противогазы, да? Ты посмотри, что я нашел. Это именно каска военная, да, каска? Посмотри, реально. Именно вторая часть. Тут еще каски, короче, есть военные каски. კომპლექსში ელექტროობა ისევ მუშაობდა. თაროებზე კი უამრავი საინტერესო ნივთები ეწყო. ჩანს, რომ ეს ადამიანები პირველები იყვნენ, ვინც ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ამ კომპლექსში შევიდა. Целая именно куча касок. საფრანგეთში ფიზკულტურის მასწავლებლის ერთი ჩვეულებრივი გასეირნება მალევე წარმოუდგენელ აღმოჩენად გადაიქცა. მან შემთხვევით რამდენიმე ძველი ავტომობილი აღმოაჩინა. დიდი ალბათობით ეს მანქანები მეორე მსოფლიო ომის დროს გადამალეს. შემდეგ კი მათ შესახებ უბრალოდ დაივიწყეს. 10 წლეულების განმავლობაში მანქანები დაჟანგდა და მწყობრიდან გამოვიდა, მაგრამ ასეთ მდგომარეობაშიც კი ისინი ძველ დიდებულებას მაინც არ კარგავენ. 23 წლის ფრედი ოჯახში ერთადერთი იყო, რომელმაც ძველ ფოტოებზე უცნაური კარი შენიშნა. მე-19 საუკუნეში აგებული ეს სახლი თაობიდან თაობას გადაეცემოდა და რა თქმა უნდა, ყოველი ახალი მფლობელი სახლს თავისი სურვილის ამებრცვლიდა. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთმა მფლობელმა მოსამსახურეებისთვის განკუთვნილი დერეფანი გააუქმა. ფრედი მიქაურობის დათვალიერება გადაწყვიტა. დერეფნის ბოლოს მას კაბინეტი დახვდა, სადაც უამრავი მერხი, მტვრიანი დაფა და სკამები ეწყო. მოგვიანებით მან დაადგინა, რომ 100 წლის წინ ეს ადგილი სკოლა-ინტერნატის ფუნქციას ასრულებდა და მიუხედავად იმისა, რომ მან რაიმე ძვირადღირებულს ვერ მიაგნო, ეს აღმოჩენა მისთვის მაინც განსაკუთრებულად საინტერესო იყო. I can hear the new boilers have been pulled safe. Let me know if you guys want me to try and open. What is that? გათხრების დროს არქეოლოგები საინტერესო არტეფაქტებს ხშირად პოულობენ, მაგრამ 2021 წელს პატაგონიაში გაკეთებული აღმოჩენა მეცნიერებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. არქეოლოგებმა ტიტანოზავრის გაქვავებული ძვლები აღმოაჩინეს. მკვლევარები ფიქრობენ, რომ ამ უძველესი არსების სიგრძე 27 მეტრი უნდა ყოფილიყო. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი არსება, რასაც კი დედამიწაზე ოდესმე უცხოვრია. რომ არა რთული არქეოლოგიური სამუშაოები, ჩვენ ვერასდროს გავიგებდით, რომ ოდესღაც ჩვენს პლანეტაზე ასეთი უნიკალური არსებები ბინადრობდნენ. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანიაში უამრავი ბუნკერი აშენდა. ომის დასრულების შემდეგ ერთ-ერთი მათგანი მიწისქვეშა ქალაქად გადააკეთეს, რომლის მშენებლობაც რამდენიმე მილიონი დოლარი დაჯდა. დაუსრულებელი დერეფნები, მივიწყებული ოთახები და სხვადასხვა შენობები დღეისათვის შემზარავად გამოიყურება, მაგრამ ოდესღაც ყველაფერი სხვაგვარად იყო. ახლა ბუნკერის დანიშნულების ამ გამოყენება შეუძლებელია, რადგანაც აპარატურა მწყობრიდან გამოვიდა, კედლები კი ობით დაიფარა.
1953 წლის აგვისტოში მურმანსკის ტერიტორიაზე ლეგენდარული თვითმფრინავი ილორი ჩამოაგდეს. პილოტმა ის ტბაზე დასვა და იქაურობა სასწრაფოდ დატოვა. ჩამოგდებული თვითმფრინავი კი დიდი ხნით დაივიწყეს. 2018 წელს მისი წყლიდან ამოყვანის ოპერაცია დაიგეგმა. ექსპერტები ფიქრობენ, რომ წყალქვეშ ყოფნის მიუხედავად თვითმფრინავის აღდგენა შესაძლებელია. ალბათ ვერავინ იფიქრებდა, რომ წყალქვეშა დრონის მორიგი შემოწმება ასე დასრულდებოდა. ინგლისის მდინარის ურის ფსკერის შემოწმებისას კამერის ობიექტივში ნამდვილი ბომბი მოხვდა. 250 კილოგრამიანი ბომბი ამ ადგილას მეორე მსოფლიო ომის დროს ჩამოაგდეს. საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა. მისი განეიტრალება გამნაღმელებმა სწრაფად შეძლეს. წარმოიდგინეთ, რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ ის მოულოდნელად აფეთქდებოდა. ხაზას სექტორში საცხოვრებელი სახლის აშენების დროს მშენებლებმა მიწისქვეშ უცნაური რამ აღმოაჩინეს. მშენებლობა შეჩერდა და მალევე ადგილზე არქეოლოგთა ჯგუფი მივიდა. რამდენიმე დღიანი კვლევის შემდეგ მათ დაადგინეს, რომ ეს რომის იმპერიის დროინდელი კუბო იყო. დამატებითი გათხრების დროს კვლევარებმა კიდევ 100-მდე სარკოფაგს მიაგნეს. ეს ადგილი ოდესღაც იმ სასაფლაოს წარმოადგენდა, სადაც დიდ გვაროვნებს მარხავდნენ. აღმოჩენილი ნივთები დღეისათვის მუზეუმში ინახება. ამ ვიდეოს ავტორმა მიტოვებული საწყობი იყიდა, სადაც უბრალო ნივთების გარდა სურათზე დატანილი კოორდინატები ინახებოდა. ბიჭმა გადაწყვიტა გაერკვია, თუ რა ინახებოდა ამ ადგილას. მეტალურ დეტექტორით რამდენიმე წუთიანი ძებნის შემდეგ მან დიდი ზომის ხუთს მიაგნო. So hopefully there's not a dead body in there. This bag, it does kind of press in a little bit. Okay, so I don't know if you guys can read that, but it says survival cache 3 of 25. ყუთში გადარჩენისთვის საჭირო სხვადასხვა ნივთები. იარაღი და $20,000 იდო. არავინ იცის თუ რისთვის ემზადებოდა ამ ყუთის პატრონი, მაგრამ აშკარაა, რომ ის ყველაფრისთვის მზად იყო. So if anyone's curious of what $10,000 stack of money looks like, I have no idea why someone would do this. Tape recorder, a memory card, a sniper rifle type thing, a hunting rifle. So this is everything of what was in there. მკვდარი ზღვის სიახლოვეს მდებარე ერთ-ერთ გამოქვაბულში არქეოლოგებმა უძველესი ხმლები აღმოაჩინეს. სავარაუდოა, რომ ამ ხმლების ასაკი დაახლოებით 1900 წელია. ხმლების სახელური ტყავისა და ხისგანაა დამზადებული, ხოლო მისი სიგრძე 65 სანტიმეტრია. მეცნიერები თვლიან, რომ ხმლები რომაელების წინააღმდეგ დაწყებული აჯანყების დროს უნდა დაემალათ. ეს სამალავი კი ნამდვილად სანდო გამოდგა, რადგანაც მისი აღმოჩენა 2023 წლამდე ვერავინ შეძლო. 1975 წელს ერთმა ოჯახმა გადაწყვიტა მომავალი თაობისთვის დროის კაფსულა შეექმნა. მათ მიწისქვეშ დიდი ზომის შენობა გააკეთეს, რომელსაც ვენტილაციაც კი ჰქონდა. 50 წლის შემდეგ კი კაფსულა გახსნეს. აღმოჩნდა, რომ შიგნით ავტომობილი, მოტოციკლი, ფოტოები და ასობით წერილი ინახებოდა. კაფსულის გახსნას ათობით ადამიანი ესწრებოდა, რათა მათ საკუთარი გარდაცვლილი წინაპრების მიერ დაწერილი წერილების წაკითხვა შესძლებოდათ. მიუხედავად იმისა, რომ იქ ოქრო ან რაიმე განსაკუთრებული ნივთი არ ინახებოდა, ადამიანთა უმეტესობისთვის ეს წერილები ნებისმიერ საგანძურზე ძვირფასი აღმოჩნდა. ეს მიტოვებული ავტომობილები შვეიცარიის ერთ-ერთ გვირაბში აღმოაჩინეს. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ავტომობილები ერთ-ერთი მუზეუმის მეპატრონეს ეკუთვნოდა. აღმოჩნდა, რომ მას ამ ავტომობილებისთვის საჭირო ადგილი მუზეუმში აღარ ჰქონდა, ამიტომაც მან ისინი გვირაბში გადაიტანა.
ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ჭუჭყიანი მდინარის ფსკერზე დიდი ხნის წინ ჩაძირულ ტანკს აღმოაჩენდნენ. ტანკს პოლონეთის ერთ-ერთი სოფლის სიახლოვეს მიაგნეს. სავარაუდოა, რომ ის ყინულის ქვეშ მეორე მსოფლიო ომის დროს ჩავარდა. მიუხედავად იმისა, რომ ეკიპაჟმა ტანკის დატოვება შეძლო, ის მდინარის ფსკერზე დიდი ხნით დარჩა. ახლა ცნობილ ტანკ ვალენტაინს 3 წლიანი რესტავრაციის გავლა მოუწევს, რის შემდეგაც ის პოლონეთის მუზეუმს დაამშვენებს. $2013 წლის 16 აგვისტოს ფილიპინებთან მდებარე მაკტანის სრუტეში გემი ჩაიძირა. იმ დროისთვის ის 40 წლის იყო, მაგრამ რომ არა ავარია, ის კიდევ დიდხანს იმუშაობდა. მეორე გემთან შეჯახების შემდეგ 140 მეტრის სიგრძის ხომალდი ნახევარსაათში ჩაიძირა. დღეისათვის ეს ადგილი დაივერებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ეგვიპტის სანაპიროს სიახლოვეს ზღვის ფსკერზე მეორე მსოფლიო ომის დროს ჩაძირულ გემს ნახავთ. გემი 1940 წელს ააგეს, მაგრამ 1 წლის შემდეგ ის თვითმფრინავებმა ჩაძირეს. დიდი ხნის განმავლობაში გემის არსებობა მხოლოდ ადგილობრივ მეთევზეებს ახსოვდათ, მაგრამ დღეისათვის გემი დაივერებისთვის საკმაოდ საინტერესო ადგილად იქცა. წლების განმავლობაში მისი კორპუსი მარჯვნით სრულიად დაიფარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შავ ზღვაში უამრავი ჭურვი ჩაყარეს. ეს ვიდეო დაივერთა ჯგუფის მიერაა გადაღებული. ისინი 9 მეტრის სიღრმეზე ჩავიდნენ და ფსკერიდან 500-ზე მეტი ჭურვი ამოიტანეს. მალევე გამნაღმელებმა ყველა ჭურვი აფეთქეს. პარიზის ქვეშ ცნობილი კატაკომბები მდებარეობს. მე-19 საუკუნეში ამ ადგილას 6 მილიონი ადამიანის ცვლები დააწყეს. ეს ყველაფერი კი მას შემდეგ მოხდა, რაც 1780 წელს ქალაქის სასაფლაოს დიდი ნაწილი დაზიანდა. დაზიანების გამო სასაფლაო დაიკეტა, ხოლო ძვლები კატაკომბებში გადაიტანეს. დღეისათვის 18 მეტრის სიღრმეზე მდებარე ეს კატაკომბები გარდაცვლილთა სამეფოს მოგაგონებთ. $1992 წელს პორტუგალიასა და ესპანეთის საზღვართან მდებარე სოფელთან წყალსაცავი აშენდა. მოსახლეობა საცხოვრებლად სხვა ადგილას გადავიდა, ხოლო შენობები დროსთან ერთად წყალქვეშ აღმოჩნდა. 30 წლის შემდეგ ამ ადგილას ძლიერი გვალვები დაიწყო, რის გამოც წყალი დაშრა და შენობები კვლავ გამოჩნდა. ტურისტებისთვის ეს მოვლენა უცნაურ სანახაობად, ხოლო სოფლის ყოფილი მაცხოვრებლებისთვის წარსულში მოგზაურობად იქცა.
ნორვეგიაში ვიკინგის სამარხის შესწავლის დროს მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ გარდაცვლილისთვის სხვადასხვა საბრძოლო იარაღი ჩაეყოლებინათ. მათ სამარხში ნაჯახი, ფარი, შუბი და ხმალი აღმოაჩინეს. მკვლევარები ფიქრობენ, რომ სამარხი 1000-ზე მეტი წლის უნდა იყოს. ხანდახან მეტალურ დეტექტორების მოყვარულები უამრავი ჟანგიანი ლურსმანისა და მავთულის შემდეგ ნამდვილ საგანძურს პოულობენ. ორი მოყვარული არქეოლოგი ალბათ ვერც კი იფიქრებდა, რომ უმნიშვნელოვანეს აღმოჩენას სწორედ ისინი გააკეთებდნენ. მათ ძველ დოგში ნამდვილ საგანძურს მიაგნეს. 425 ოქროს მონეტის ასაკი 1100 წელია, მაგრამ ისინი საკმაოდ კარგადაა შემონახული. იმ დროისთვის ამ თანხით სასახლის ყიდვაც კი შეიძლებოდა. מטבע כזה יכלו לקנות איזושהי בהמה גדולה, אולי פרה או סוס. למטמון כזה יש ערך עצום, ומי שאיבד אותו... ტრაქტორის კლდესთან შეჯახების შემდეგ შენებლებმა უცნაური გამოქვაბული აღმოაჩინეს. მას შემდეგ, რაც ადგილზე არქეოლოგები მივიდნენ, დადგინდა, რომ ეს ჭურჭელი 3000-ზე მეტი წლის იყო. מדהים, פשוט מדהים. რამზეს მეორეს დროინდელი ეს ნივთები არქეოლოგებისთვის უმნიშვნელოვანეს აღმოჩენად ითვლება. יש פה עוד את השרידים של הפתיל השרוף. זה נראה קבורה לגמרי. נכון, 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 הנה השלד. ויש עוד אחד פה. הנה השלד. ამ დაკარგული ქალაქის ნახვა ყველას არ შეუძლია, რადგანაც ის ციანსაოს ტბის ფსკერზე მდებარეობს. 1959 წელს ჩინეთის ხელისუფლებას ქალაქის ჩაძირვა მოუწია, რადგანაც ამ ადგილას დამბა უნდა აშენებულიყო. სწორედ ამის გამო ნანგრევები დღესაც კარგადაა შემონახული. ქალაქი 1500-ზე მეტი წლისაა. Just be careful, dude. Oh my goodness. But still, that thing is incredible. It's 5 all day. Oh my gosh. Realization. Turn it back. You want to flip it? You Oh my gosh. Perfect. Dude. It's perfect. That is a 5. ეს მეგალოდონის კბილია. ეს პრეისტორიული ზვიგენი დედამიწაზე მილიონობით წლის წინ ცხოვრობდა. მეგალოდონის სიგრძე 15 მეტრი იყო. I didn't find this tooth, my brother did, but that is the first time that we have found a megalodon tooth. That is awesome. That is so cool. Congrats, bub. That is so cool. Look at that thing. It's got to be definitely over 4 inches. I don't know. Let's see. Probably close to 5.